არიან. გიორგი მურვანიძე, გადაცემა ჰეშთეგის ავტორი. მაუწყებლის ყოფილი თანამშრომელი და ლელა გვიშიანი, შეგიძლიათ მოგზავნეთ, შემოგვერთეთ ადამიანის უფლებების სამართლის მონიტორინგის ცენტრის იურისტი, რომელიც მაუწყებლიდან გათავისუფლებული და ასე მაუწყებლოში მომუშავე ადამიანების უფლებებს იცავს სასამართლოში. გიორგი, ლელა, ჩვენ სტუმრები არიან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. Უნდა დავიწყოთ ზოგადად მაუწყებელში მიმდინარე მოვლენების შესახებ საუბარი. ლელა, თქვენ წარმოადგენთ EMC-ს და ასევე იცავთ გასული თვეების განმავლობაში პაჭარს მაუწყებლიდან გათავისუფლებული თუ რეპრესირებული თანამშრომლების ინტერესებს. მოკლედ რომ შევაჯამოთ ეს პერიოდი როგორი იყო მაუწყებლის თანამშრომლებისთვის და რა სახის სარჩელები მოამზადეთ სასამართლოსთვის. კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან სამწუხაროა, რომ ამ თემაზე გვიწევს საუბარი ჯერ კიდევ თებერვლის შემდგომ, რა მას შემდეგ, რაც დაიწყო, ასე ვთქვათ, კრიტიკული აზრის დევნა და რეპრესიები საზოგადოებრივ მოწყობილში და ძალიან წუხვა, რომ ეს ჯაჭვი, ასე ვთქვათ, ძალადობის და შევიწროების არ წყდება და ჩვენ კიდევ ახალ და ახალ საქმეებზე გვიწევს მუშაობა და ჩვენთვის განსაკუთრებით სამწუხაროა ის, რომ იდეაში გვიწევს მუშაობა ადამიანების შრომითი უფლებების დაცვისთვის და აღდგენისთვის, ვინც პრინციპში წლების მანძილზე ქმნიდა საზოგადოებრივ მოწყობილში დაჭარის ტელევიზიაში ძალიან მნიშვნელოვან შინაარს და კონტენტს. და პრინციპში გუშინერთაც თანამშრომელი წერდა, რომ ტელევიზია გაუშვა საჭარის ტელევიზიიდან და სრულიად ვიზიარებ და ვეთანხმები ამ აზრს, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები, ვინც ესე ვთქვათ, გამადიდებელი შუშით ვაკვირდებით მიმდინარე პროცესებს და ვინც ვიცით ყველა დეტალი, რა ხდება მოწყობილში, ჩვენთვის ძალიან ცხადია, ჩვენთვის როგორც მოქალაქეებისთვის ძალიან ცხადია ის პროცესი და ის საფუძველი და ის მიზნები, რაც უდევს ამგვარი ტიპის რეპრესიებს. ძალიან მიმძიმს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ 10-ზე მეტი სარჩელი გვაქვს შეტანილი სასამართლოში, დაემატება კიდევ სარჩელები და პრინციპში საზოგადოებრივი მოწყობილი, რომელიც უნდა იყოს საზოგადოების ინტერესების სადარაჯოზე, რომელიც უნდა იყოს მაგალითი, როგორ დაიცავს მოწყობილის თანამშრომლის თუ თითოეული მოქალაქის ინტერესებს, არის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო კანონდამრღვევი ამ პროცესში და ჩვენ ამის დამტკიცებას აუცილებლად მოახერხებთ სასამართლოში. ეხლა სანამ მუშაობთ კონკრეტულ საქმეზე გადავიდოთ, ჩვენ გიორგის უნდა ვკითხოთ რამდენიმე შეკითხვა. პირველი შეკითხვა რაც არის და მაყურებელი რომ ჩვენ გვიყურებს და მოსწონს ჩვენი გადაცემა და ასევე კრიტიკაც აქვს გადაცემის მიმართ, მეოთხე წელია რაც ჰეშთეგი ეთერში გადის, გიორგი, და ჩვენ არ გვაქვს მყარი პასუხი არც მე არც მარიამს არც თქვენ ალბათ, თუ შემდეგ სეზონში რა იქნება, ან საერთოდ საზოგადოებრივ მოწყობილში უკვე ახალი სეზონიდან, აი დღევანდელი დღიდან რა იქნება. თუმცა ერთი პასუხი რაზეც გვაქვს ის, რომ უკვე გუშინდელი გააწყვეტილებით თქვენ ბაჩო გურაბანიძე და ბუაქაძე თანამშრომლები აღარხართ მოწყობილს. თუმცა ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, როდესაც აქ ბევრი იდეა ყოვდიდია იყო და არ ეძლეოდა შესაძლებლობა, რომ ამ ყოფეს ხორცი შესმოდა და უკვე პროდუქტი როგორც ჰეშთეგი გვენახა. დავიწყოთ იქიდან, ჰეშთეგის იდეა საიდან მოვიდა თქვენთან, რა მოლოდინებით იყავით ახსოვსე მაშინ, როდესაც უკვე ჰეშთეგზე როგორც მედია პროდუქტზე ფიქრობდით, აზროვნებდით და მოკლედ აკეთებდით. ან სანამ წარსულში რაღაცა ექსკურს გავაკეთებდნენ, მადლობა მინდა უთხრა მეგობრებს, რომლებიც გარეთ განან და სოლიდარობას ვიცხადებენ იმ სამ ადამიანს, რომლებიც მე ვფიქრობ, რომ უსამართლოდ გაგვიშვეს სამსახურიდან, არ ვიმსახურებით ამას, მაგრამ ყველაზე დიდი ემოცია, ყველაზე დიდი სიამოვნება ამ ყველაფერში არის ის, რომ ხედავთ ადამიანებს, ანუ ყოილა არ გაგვიტარებია ის წლები და ის პერიოდი ამ ტელევიზიაში, ვერ ვიტყვით რომ აი რაღაც აი მაუწყებელი ასე მოგვექცა, მაუწყებელი არ არის ის მენეჯმენტი, რომელსაც გონია რომ არის რეალურად მაუწყებელი და იბრალებს ამას. მაუწყებელი არის ის თანამშრომლები, რომლებიც დგანან, თუნდაც არ დგანან და უბრალოდ საქმეს აკეთებენ ხა. ეს ამ ადამიანებისგან შედგება მაუწყებელი, თქვენგან შედგება მაუწყებელი. ჩემგან გუშინდელი დღის შემდეგ ასე გადამიწყდეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაუწყებლის ნაწილი გავხდები, სანამ ჩემი გაკეთებული საქმეები, სანამ ჩემი მეგობრები აქ იქნებიან. იმიტომ რომ არსეო რაღაცა ყოფილი რაღაცა ოჯახის წევრი, ანუ ოჯახის წევრი ან არის, ან არ არის.
მე 20 დავრჩები მაუწყებლის ნაწილი, მაუწყებელი იქნება ჩემი ნაწილი. და კიდევ ერთხელ ვიტყვი მუშინას თქვი ირინა ყურავას გადაცემაში, რომ ბოდიშ უხთი ყველა იმ უხერხულობისთვის, რომელიც ამ ყველაფერმა შეუხნა ჩემს მეგობრებს. აჩე ხება ჰეშთეგის სტატს, როგორ კეთდებოდა, რა ხდებოდა, რა არ ხდებოდა. ყოველ შემთხვევაში იყო რაღაცა იდეა, რომელიც იდეაც სიტყვით და პურცელზე ისე კარგად ვერ გადმოვეცი, რაც შემდეგ ეთერში გამოდგა, წლებმაც აჩვენა, რომ ამ იდეამ შეძლო ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი თემის წინ წამოწევა, ბევრი მნიშვნელოვანი თემის მოგვარება, რომელსაც სხვა პროექტი ვერ ახერხებდა და ვერ ახორციელდა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერის მეშვეობით. ამიტომ გიორგი, ჩვენ კადრებს ხედავთ, გადაცემა ჰეშთეგის პირველი ეთერი. აი ეს შეგრძნება იყო, ბევრი გულისტივილი, თუმცა გორჯელაძე ნინო იყო სხვა სტარტი, შეიცვალა, შემდეგ იყო არასწორი მოქცევებიც. გრძელდება არასწორი მოქცევები. ვიბედი იქამდე, რომ ამ არასწორი ჯაჭვის თანმიმდევრობამ იქამდე მივიდა, რომ ხოლოს მეც აღარ ვარ ოფიციალურად მოწყობილი. გიორგი, ერთხელ დაიწყე საუბარი საზოგადოებრივი მოწყობის მნიშვნელობის შესახებ. აღნიშნე, რომ ეს ეკუთვნის ყველას, საზოგადოებას. დღეს მიმდინარე თუ ბოლო თვეების განმავლობაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, რა შეიძლება ვთქვათ, როგორია რეგიონში საზოგადოებრივი მოწყობის მნიშვნელობა და რა ბედიელის კონკრეტულად აჭარის საზოგადოებრივ მოწყობას, რა შეიძლება ვთქვათ? მე არ მინდა რომ ვთქვა, რომ ისე ამდენი ხანი, ამდენი ომი, ამდენი ბრძოლა ისე გავატარეთ, რომ ცუდი ბედიელის საზოგადოებრივ მოწყობას და საზოგადოებას იმდენი ვერ მოახერხეთ შიგნით ყოფნა ჟურნალისტებმა, აქტივისტებმა, რომლებიც გარედან გვეხმარებიან ლელას და EMC-ს მთელი გუნდი და არ მინდა კიდე წიახლოში წავიდე, ძალიან ბევრი ხარდამჭერი, რომელი ადამიანების გამოისობით დღემდე შევძელი და მოაღწიეთ აქამდე, რომ მოგვეტანა სათქმელი და ჰანჯარა საზოგადოებრივი მოწყობის ეთერში და ვფიქრობ, რომ გაგრძელდება, მაქვს სურვილი, რომ გაგრძელდება და იქნება ეს ჰანჯარა, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს ჭირდება მინიმუმ ჰეშტეგი, ბევრ ადამიანს ჭირდება მინიმუმ დილისტავა. ჭირდება ათვის კუთხე, ასეთ გადაცემა იყო საზოგადოებრივი მოწყობის აჭარის ტელევიზიაზე. გამოაჩენთ ბევრი პრობლემა და იმეც ვიტოვებ, რომ შეინარჩუნებს საზოგადოებრივი მოწყობელი იმ ფუნქციას, რომელი ფუნქციას რეალურად უნდა ჰქონდეს, განსაკუთრებით არჩევნების წინ. არჩევნების გაშუქებისთვის წინა არჩევნებზე ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ გამოარჩია აჭარის ტელევიზიის დაბალანსება, ბალანსი და წვლილი, რომ თავისუფალი მრავალფეროვანი გაშუქება მოახერხეთ ჩვენ კოლეგებთან ერთად. ჩემთან ერთად, ჩემს გარეშე თუ აჭარის საზოგადოებრივი მოწყობილი უფრო მაღალ თამასას დადებს, მე პირიქით ბედნიერი ვიქნები და მე ვლოცავ ჩემს კოლეგებს, ჩემს მეგობრებს, ოჯახის წევრებს. ჩვენ მოკლედ გადაცემის დაწყებამდე ვცდილობდით, რომ დავკავშირებოდით ამ შემთხვევაში ბორდის წევრებს, თუმცა რამდენიმე მათგანისგან მივიღეთ, ისე ვთქვათ, ვერ მოახერხეს დღეს გადაცემაში ყოფნა სხვადასხვა მიზეზის და გამო. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენ თქვით, რომ ვისაუბრეთ სამართლებრივ მხარეზე, რომ საზოგადოება მიცოდეს რეალურად რაშია საქმე. ლელა, თქვენთან მექნება მეკითხვა, ამ პროცესებს მოკლედ 10-ზე მეტი საქმე დაგროვდა, რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ. საინტერესოა ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ რეალურად საქართველოში არსებული სასამართლო სისტემიდან გამომდინარე სამართლებრივი შედეგი ხშირ შემთხვევაში მოდის გვიან, ეს შეიძლება წლებზე გაიწელოს და ჩვენ გვახსოვს არაერთი საქმე, რომელიც ითვლის 2 წელს, 3 წელს, როდესაც შედეგი არ დამდგარა. საინტერესოა, რას ველით ჩვენ კონკრეტულად ამ საქმეებისგან, როდის ველით და ვინ არის დაინტერესებული იმისთვის, რომ სწორედ ესეთ საქმეები გაიწელოს დროში და რეალურად საზოგადოებამ სიმართლე საკუთარ დროში ვერ იხილოს. მოკლედ ესეთ სიტუაცია დღეს, როგორც უკვე ვთქვით, 10 სარჩელია
წერილს შეტანილი ბათუმის საქალაქო სამართლოში კიდევ იქნება თუ არაფერი შეიცვლება, ასე ვთქვათ, მოწყობის მენეჯმენტის მხრიდან დაემატება ამ რაოდენობას კიდევ და ანუ უბრალოდ სისტემური პრობლემები, რომელიც არსებობს მართლმსაჯულების სისტემაში, იქნება ეს გაწელილი პროცესები, გვიან დამდგარი სამართალი, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მენეჯმენტის ამ შემთხვევაში მოწყობის დირექციის ცისკულზე ასხამს წყალს და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი პრობლემა. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ეს პროცესები დაჩქარდეს და იყოს დროული გადაწყვეტილება, მათ შორის ერთ-ერთ საქმეზე დასრულდა უკვე სასამართლოს განხილვა და აგვისტოს თვეში უკავალოდებით გადაწყვეტილებას, თუმცა ეს არ არის, ასე ვთქვათ, საკმარისი და ჩვენ გვჭირდება სწრაფი სასამართლო იმისთვის, რომ დროულად და ზუსტად სწორად იქნას დადგენილი, ასე ვთქვათ, სამართლო. ჩვენ ასე ვცდილობდით დავკავშირებოდით დღეს ვერ ხა გადაცემაში მონაწილეობა, ასევე მზად პაქსაძემ, რომელიც მაუწყების მენეჯმენტის წარმომადგენელია, თითქმის ყველა გადაცემაში იქ სადაც მენეჯმენტ მარკეტინგის დირექტორი არ მიდის, ხედავთ ბატონ ემზარს, რომელიც მოკლედ წარმოადგენს და იცავს უფლებებს მენეჯმენტის. საინტერესოა ის ყველა გათავისუფლების ბრძანებები და დართული საკითხები, რომელიც დოკუმენტაცია და იქ ჩაწერილი მოკლედ განმარტებები, თუ რის საფუძველზე მოხდა მათ შორის გიორგის და ერთი ადამიანის გათავისუფლება სამსახურიდან, თქვენი განმსახედიდან, იურისტიდან, ის დასაბუთებები, რაც აი ამ საქმეებში წერია, რამდენად ლოგიკურია, რამდენად ადეკვატურია და რამდენად შეესაბამება კანონმდებლობას, სადაც რას ემსახურება მსგავსი ტიპის საკითხები. კი ბატონო, გეტყვით, მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით აუცილებლად, ან დოკუმენტები ჩვენ ამ შემთხვევაში ბოლო გათავისუფლების დოკუმენტებს მხოლოდ ნაწილობრივ გავაცანით, ჩვენ არ ვიცნობთ დისციპლინური წარმოების ყველა მასალას, თუმცა მინდა რომ ხაზი გავუსვა ერთ გარემოებას, ის გარემოება და ის ფაქტი, რომ ბატონი ემზარი ყველანაირად ცდილობდა ეს შედეგი არ დამდგარიყო და ის მომხრე იყო, ასე ვთქვათ, და ძალიან წუხს გათავისუფლების თაობაზე, ეს რა თქმა უნდა არ წარმოადგენს სიმართლეს, რამდენადაც გვაქვს ჩვენ საქმის მასალებში სწორედ რეკომენდაცია ბატონი ემზარის ხელმოწერით, რომელიც თხოვს და მიმართავს თხოვნით მაუწყებლის დირექტორს, რომ ერთის მხრივ დაადგინოს დისციპლინური დარღვევა და მეორის მხრივ მიიღოს გათავისუფლების გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში, მაგალითად გიორგი მურვანიძის და მაგალითად ბაჩოს შემთხვევაში. ამიტომ ზანცხადია ის მიდგომა და რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ხომ არ ვაფასებთ მხოლოდ ცალკეულ მაგალითებს და ცალკეულ შემთხვევებს, ჩვენ ამ პრობლემას ვხედავთ ერთიანობაში და ჩვენ ვხედავთ, რომ თითქმის 15-მდე გასვითვლიდით, 15-მდე თანამშრომელია, რომელიც რაღაცნაირ, ასე ვთქვათ, სამართლებრივი განსხვავებული მიდგომებით ჩამოაშორეს იმ საქმიანობას და შეუწყვეტეს იმ საქმიანობის განხორციელების უფლება, რასაც ისინი აკეთებდნენ მაუწყებელში, და სწორედაც ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, ვინც იყვნენ მაუწყებლის დამოუკიდებლობის გარანტიის გარანტორები და ეს რა თქმა უნდა პირდაპირ უთითებს იმაზე, რომ მაუწყებლის მენეჯმენტს არ სურს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი აჭარის მაუწყებელი და მას უნდა და ყველანაირად აღწევს, ასე ვთქვათ, ამ მიზანს მოკლევადიან პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, რომ ის ჩაერიოს მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობაში. ლელა, შეფასდა კიდეც, რომ აუწყებელში არის რეპრესიული პოლიტიკა, მიმდინარეობს თანამშრომლების დევნა სხვადასხვა მიზეზით, აღნიშნა კიდევაც 15-მდე საქმეა, სანამ სამართლებრივ ჭრილს დაუბრუნდებით. გიორგი, აი კონკრეტულად თქვენი შემთხვევის მაგალითით თუ სხვა შემთხვევების მაგალითით, როგორ გონიათ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და როგორ დასრულდეს, ასე ვთქვათ, ამ რეპრესიის ისტორია მაუწყებელში? არ ვიცი მარჩელობას რაღაცნაირად დავიწყე, მაგრამ არც ისე მინდა ვილაპარაკო, რომ რაღაცა ჩვენ რაღაც რო გაგვიშვეს მე ბაჩო და გუგა, აქ თავდება ყველაფერი. მაგრამ ეს თანმიმდევრობა ფაქტების, ის ყოველდღიურობა, ის განწყობები, აი ეს ყველაფერი მაინც არ გაძლევს ადამიანის ოპტიმიზმის საფუძველს, რაც ძალიან სამწუხარო. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იმდენად სრულსადკენია, რომ დღეს გადაცემაზე ტელევიზიაში შემოსულს, რა ვიცი, დაცვის პოლიციის თანამშრომელი, რომელიც აქამდე ხელი ჩამოთვლილ და გადაკოცნით გვიშვებდა, უკვე სახელიც აღარ იცის შენ ფაქტობრივად და რამოდენიმე ადამიანთან რეკავს, რომ
გაარკვიოს მაგ თუ არ უფლება ტელევიზიაში შემოსვლის. გიორგი, ერთი საკითხი საუბრობთ უნდა კითხო, მინდა რომ ოპტიმიストური პროგნოზი გავაკეთო, მინდა გული და სული, იმიტომ რომ აი კიდე ერთხელ ამბობთ, ტყუილა ამდენი არ მიწვალია. მოუწყობს ყოველთვის მიმდინარეობდა პროცესები. შენ აქ არაერთი წელი მუშაობ და ძალიან ბევრი პროცესის შეხედვარე ხარ. როგორც მოუწყობის განვითარების კუთხით, ასევე ის იქნებოდა თითოეული ადამიანის კარიერული განვითარების კუთხით, გაზრდის კუთხით და ასე შემდეგ. მათ შორის ჩვენც მე და მარიამიც ყოველთვის ძალიან ბევრ საკითხს ერთად გვიმუშავია, მოგვიძებნია გზა, როგორ ვეპოვა გამოსავალი, თუმცა მაგრამ ეხლა რასაც ხედავთ მოუწყებელში კონკრეტულად ჩვენთვის, მოუწყებლის განვითარების კუთხით, რა რეალობა გვაქვს რეალურად? ჩვენს მაყურებელსაც რა აუხსნათ? მაყურებელი ხედავს შეიძლება ამ ქრონომეტრაჟში მხოლოდ 55 წუთს ჰეშტეგის, ან სხვა ნებისმიერი პროდუქტის, რომელიც შენ შეგიქმნია. რეალურად რა შრომადებს ამის უკან და რა იჩქმალება იმის ფონზე, რომ დაკმაყოფილდეს კონკრეტული ადამიანის თუ კონკრეტული დაინტერესებული ჯგუფების ინტერესი იმის ხარჯზე, რომ მაყურებელმა არ მიიღოს ინფორმაცია და არ მიიღოს ეს ინფორმაცია გასაგებად საინტერესოდ მისთვის ხელმისაწვდომო და ადაპტირებულად, რაც თავარია. რა პროცესია ეს? აი თავიანა დავიწყოთ, საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეალი უნიშნავანესი, განსაკუთრებით ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო, არ იქნება მედია იმდენად მრავალფეროვანი, რომ ყველა ფერი დაფაროს და იყოს ისეთი ვიწრო სეგმენტის კერძო დაფინანსების ტელევიზიები, რომლებიც იფიქრებს და იზრუნებს და გააშუქებს ისეთ უმცირესობებს, რომელიც უმცირესობებს ქვეყანაში ყავს, მისახედია და ამ პრობლემებზე სალაპარაკოა, ამდენად უფრო მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ნამდვილად ემსახურებოდეს ყვითელ ნიმუშებს, არა ხშირად არაპოპულარულ, მაგრამ აუცილებელს. იგივე უსინათლოებს, იგივე ეთლიკმოსარგებლეებს, მილიონი თემა ისეთ, რომელიც უმეტესობა საზოგადოების სამწუხაროა, მაგრამ არაინტერესებს. პირიქით, ისეთ ცუდ რაღაც სტერეოტიპებს ვეჯახებით, რომელიც ნაღდად გულს ატკენია, ეცოდებათ. შესაძლოა აქ არაფერი არა, პირველი ეს სტერეოტიპები უნდა დაგვენგრია ჩვენ და მე უნდა გადავსულიყავით, რომ აი ეს ყველაფერი რაღაცა მოგვარების და პანდუსების და ასე შემდეგ ამ თემაზე გადავსულიყავით, რომ პირველი უნდა აგვეხსნა, რომ ეს არა. ამიტომ რთული გზა გაიარა გადაცემა. რაღაცების შეცვალა პირველ რიგში ტელევიზიის შიგნით. თანამშრომლებში მე ძალიან ბევრი რამ ვისწავლე თქვენგან, ისევე როგორც თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ჩემგან ისწავლეთ. ეგა უშედეგი. ამიტომ მაყურებელსაც ვეტყვი, რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი მაუწყებლა, რეიტინგის თვლა აქ არა მნიშვნელოვანი. რეიტინგი შეიძლება დადოს ისეთმა ვიდეომ, რომელიც გუშინ გაასაჯაროა საზოგადოებრივი მაუწყებელმა, რომ რა ცუდი კაცი ვარ, რომ რა აი როგორ ვიქცევი და ამის შემდეგ რისი უფლება მაქვს, საერთოდ რომ ვიღაც უფლებებზე ვისაუბრო, როცა სხვის უფლებებს თითქოს და ვარღვევ. ამიტომ ფიქრობ, რომ ყველასი ოდნავ თუ რაღაცა შეგვწერეთ, რომ ადამიანებს დღეს ამ ქვეყანაში პირდაპირ თქვა ჩიათ და ვერ მოთხოვ ისეთ რაღაცეებზე, რაღაცა ბევრ დროის ხარჯვას, ანუ დილიდან საუნე გარეთაა გასული, რომ რაღაცეები მიიტანოს. იმასაც ვერ მოთხოვ, რომ გადაცემა ნანახი აქვს თუ არა. რატო არა აქვს ნანახი? იმიტომ რომ აქ სკანდალზე არა საუბარი გადაცემებში. ამ გადაცემაში არის საუბარი იმაზე, რომ აი ხულოში ადამიანს აქვს სამკერვალო და ირგული შემოიკრიბა ადამიანები და აკეთებს საქმეს და ეს ოპტიმიზმს აძლევს ხვებს. და ამაში შეიძლება რომ თუ გინდა რეიტინგი, ამას სხვა კუთხით მე ვიცი როგორ, აი ტექნოლოგიები ვიცი როგორ გააკეთო ეს, რომ რაღაცა უფრო დიდი ნახვები დადოს, მაგრამ იქ ისეთი ნიუანსები უნდა, აი რომ შეაცოდო მაყურებელს და რომ ეცოდება, ანუ ეგა ჩვეულებრივი მარტივი ფსიქოლოგია. ამიტომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ამაზე არ უნდა იყოს აქცენტირებული. საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა იყოს მარტო იმაზე აქცენტირებული კი არა, რომ დასვა პრობლემა, არა, თუ არის ხუთი ვარიანტი პრობლემის მოგვარების, უნდა შეეცადო და ხუთი ვარიანტი პრობლემის მოგვარების დადო. პროაქტიული უნდა იყოს, გამოსავალზე აქცენტირებული უნდა იყოს, ძნელია. ამაზე შეიძლება ვერ გიცნოს ქუჩაში როგორც სხვა მაუწყებლის წამყვანი მაყურებელმა, თუმცა შენ დამიჯერე უფრო დიდ საქმეს აკეთებ ქვეყნისთვის.
გიორგი, თუნდაც ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც სურვის ჩამთვალეს სწორედ შენ ხარ და რომელიც ფარგლებშიც ჩვენ და კიდევ არაერთ ჩვენს კოლეგას მიეცა შესაძლებლობა გვესწავლა რაღაცები და გამოგვევლინა ჩვენი შესაძლებლობები. შესაძლებლობის დაგვარად გავუკეთებდი. შესაძლებლობის დაგვარად და დღეს და გუშინ მე პირადად სწორედ ამაზე ვფიქრობდი, რომ კიდევ ალბათ უფრო მეტის მოსწრება შეიძლებოდა და სამწუხაროა, რომ შენთან ერთად კიდევ უფრო მეტი თემა ვერ გავაშუქოთ ისე, როგორც შეიძლებოდა გაგვაშუქებინა და მეტ რეგიონში, მეტ მუნიციპალიტეტში ვერ გავედით, მეტ ადამიანს ვერ შევხვდით. ეს არის ყველაზე მეტად საწყენი და სამწუხარო და ასევე ძალიან სამწუხაროა ის, რომ გასულთვეების განმავლობაში ჩვენ ვხედავთ, როგორ უეცრად ქრებიან ადამიანები მაუწყებლიდან და მეორე მესამე დღეს თითქოს აღარც ყოფილან ეს ადამიანები ჩვენს მაუწყებელში. სწორედ ამ თანამშრომლების სოლიდარობის აქცია იმართება ამჯერად აჭარის მაუწყებელთან, აჭარის ტელევიზიასთან. ჩვენი ჟურნალისტი შემოგვერდება, რომელიც ისაუბრებს ამაზე. დიახ, ლევან დევაძეა აქციაზე, თუმცა სანამ დაუკავშირდებით, ჩვენს მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ ჩვენ გვახსოვს წინა აქცია, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. ბევრმა ადამიანმა ეს აქცია შეფასა სწორედ ისე, რომ აქციის მთავარი მიზანი ყველამ გაიგო რაც იყო. ეს აქცია მშვიდობიან ფორმაში ჩატარდა, ბუნებრივია, და სწორედ ამ აქციის შემდეგ დაიწყო ძალიან შესაბამისი გამოხმაურებები მენეჯმენტის მხრიდან, ტელევიზიის შიგნით, და ჩვენ ახლა ასევე ადამიანები არიან გარეთ შეკრებილები, რომლებსაც აქვთ საკუთარი სათქმელი და ჩვენ შევეცდებით, რომ მას სწორედ ჩვენი ეთერის საშუალებით გააჟღერონ ეს სათქმელი, როგორც გიორგი მისაუბრა. მაუწყებელი არის პლატფორმა, თავისუფალი პლატფორმა, სადაც ნებისმიერი ადამიანის ხმა უნდა ისმოდეს. ეს იქნება უმრავლესობის წარმომადგენელი, უმცირესობის წარმომადგენელი, ამას აზრი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის პირადად თუ გადავალთ აი ამ ნაწილზე და ემოციურ ნაწილზე, ჩემთვისაც მართლა ძალიან მტკივნეულია, როდესაც ჩვენი ყოველდღიური საკითხი იყო, მათ შორის გიორგისთან ერთად, სამართლებრივ მხარესთან დაკავშირებით ლელასთან ერთად, როდესაც ჩვენ უკვე ფიქრობდით თვითგადარჩენაზე, ერთმანეთის გადარჩენაზე, ერთმანეთის წინ წაწევაზე, მიუხედავად იმისა, რომ გვეფიქრა თუ როგორ და რა ფორმით გაგვაშუქებია ესა თუ ის თემა. ჩვენ ფაქტობრივად მედამარიამი აღმოჩნდით იმის წინაშე, რომ მახაზ რეხვიაშვილი, ჩვენი თანაწამყვანი, ჩვენი გუნდის წევრი, რომელიც დღემდე ჩვენი გუნდის წევრია, ფაქტობრივად Facebook პოსტის გამო გაუშვეს მაუწყებლიდან და ჩვენ ორნიღა დავრჩით და არ ქონდა განსაკუთრებული პერიოდში, როდესაც ქვეყანაში პანდემია იყო, COVID-19-ის გავრცელების პიკი იყო და რეალურად არაფრის გაკეთება არ შეგვეძლო საპასუხოდ. დავბრუნდით, მაინც გადავწყვიტეთ, რომ გვემუშავო საზოგადოებისთვის, დავბრუნებულიყავით ეთერში და გაგვეშუქებინა სხვადასხვა თემა და ჩვენ ვცდილობდით ყოველდღურად თემები თქვენთვის ისე მოგვეწოდებინა, რომ ის სტრესული გარემო და ის ფონი, რაც ჩვენს ყოველდღიურ მუშაობას ახლდათან, არასახარ. და რაც შეეხება მეგობრებო დამეთანხმებით, ალბათ ჩვენ პანდემიის საკითხზე შეგვიძლია ძალიან ბევრი კუთხით გაგვეშუქებინა ეს საკითხი. ჰეშთეგი არის გადაცემა, ვიტყვი ამას და მათ შორის ამის უფლებას მაძლევს ჩვენი მაყურებლები, რომლებიც აქტიურად ადგენენ ფოკუსს. მოგვეძებნა თემისთვის ისეთი რაკურსი ან გვესაუბრა ისეთ საკითხებზე, რაც რეალურად ძალიან ბევრ მედიაში ეს საკითხი ესე არ დგას. თუმცა ჩვენი გამოცდილებიდან, რაც დისტანციურ მუშაობას გულისხმობს, სტუმრების Skype და სხვადასხვა ჩართვის საშუალებას, ჩვენ რეალურად საშუალება არ მოგვეცა პანდემიის დროს თქვენთვის საზოგადოებისთვის გვემუშავა, ამის ნაცვლად ორთვიან იზოლებით, მოკლედ შეშენებასაც ვერ დავარქვევდი, განრიდებაში ვიყავით გასულები მთელი გუნდი და მაუწყებელი ძალიან დიდი ნაწილი. და ლელა, სანამ ჩვენ აქციის მონაწილეებს ჩავთავთ, ამ საკითხების პრეცედენტულობაზე გვინდა გვესაუბროთ. ეს საკითხი მხოლოდ აჭარის მაუწყებელს არ ეხება, ეს ეხება ზოგადად მედიას, მედია გარემოს და თითოეულ ჟურნალისტს. თითოეულ ჩვენგანისგან, ჩემგან, მარიამისგან, გიორგისგან, ჩვენი კოლეგა ჟურნალისტები ხედავენ, რომ რა რეალობაში უჭირთ უხდებათ ადამიანებს, ყოფა როდესაც სურთ სწორედ იმ პრობლემებზე საუბარი, ისე გადაფარვა სხვადასხვა თემებით ხშირად ხდება ჩვენს სახელმწიფოში. ამ საქმებით რა პრეცედენტს ქმნით ჩვენ მედია გარემოში დღეს საქართველოში? ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ არაერთ მცდელობას, რომ ეს მედია საქმიანობა გარკვეულწილ და გაკონტროლდეს, ხან ერთი მეთოდით, ხან მეორე მეთოდით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი
ქსოლა, ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც იქნება მედია გარემოს გაჯანსაღებისგან მიმართული და ეს საქმეები ძალიან დიდი მნიშვნელობისაა და პრეცედენტულია იმ ძალიან ბევრი გაგებით, მათ შორის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, რომელიც შეზღუდვის ძალიან ცხადი მცდელობა ქონდა ბატონ კოხრეიზეს, როცა ახალი ქცევის წესები დაამტკიცა მაუწყებელში და მოკლედ მეთოდები, რომლითაც იბრძვის დღეს აჭარის მაუწყებელში მენეჯმენტი და რომლითაც იბრძვის ის ცალსახად და ღიად ებრძვის კრიტიკული აზრის მქონე ჟურნალისტებს და ხელს უშლის მას საქმიანობის განხორციელებაში არის ძალიან ცხადი და თვალსაჩინო. უბრალოდ ერთი კომენტარი მინდა გავაკეთო იმ ვიდეომასალის გასაჯაროებასთან დაკავშირებით, რომელიც ნახეთ გუშინ მაუწყებლის ეთერში და შემდგომში უკვე ვებგვერდზეც განთავსდა არაერთ ფორმატში. პრინციპში, რომ აღარ ვილაპარაკო, ძალიან ცხადია, მე ვფიქრობ აქ უფლების დარღვევა და მთელი რიგი საკანონმდებლო აქტების უხეში დარღვევა, რომელიც გვაქვს ამ ვიდეომასალის განთავსებით. თუმცა მთავარი ამბავი არის ის, რომ მაუწყებელი ამ მასალის გასაჯაროებით, მე ვფიქრობ, ცდილობს იმ სოლიდარობის ჩახშობას, რაც შეიძლება და იმ უსამართლობის განცდის გაქარვებას, რაც შეიძლება ქონოდეთ ადამიანებს, მაუწყებლის თანამშრომლებს, რიგით მოქალაქეებს, როდესაც გაიგებდნენ, რომ გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურაბანიძე და დანარჩენები მოკლედ გაუშვეს სამსახურიდან. ეს იყო ძალიან, ესე ვთქვათ, ღია მცდელობა ამ სოლიდარობის გაქრობის და მე ძალიან მიხარია, რომ ეს ვერ მოახერხა გუშინ მაუწყებელმა, იმიტომ რომ დღეს გარეთ მაუწყებელთან არის აქცია, არიან მოქალაქეები, რომლებიც ითხოვენ იმას, რაც ეკუთვნით, ითხოვენ მაუწყებელს. გიორგი, ლელა, შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ, როგორ გვაინტერესებს თქვენი სურვილები და ასევე გიორგი, თქვენგან დავიწყებ ბრძოლაში სოლიდარობის და ერთობის მნიშვნელობის შესახებაც, რომ გვითხრა სამომავლო სურვილებთან ერთად. აი, რესპონდენტები ჩვენი მეგობრებია, ხა, ვინც კადრში იყვნენ, გიომო ისწაფიშვილიც, გიგაჯიჯავაზეც, იყვნენ ბაჩო გურაბანიძეც. გარკვეული პერიოდი ჰეშთეგის აი ამ გადაცემის წამყვანი. ალფაზ რეფუეშულზე ხო საუბარი არაა. Ну, ბევრ შეიძლება არც ახსოვდეს, რომ იყო პერიოდი, როცა ამ ადამიანებს მიყავდათ გადაცემა ჰეშთეგი. სოლიდარობას მნიშვნელობა აქვს და ვიტყვი იმასაც, რომ ალხაზმა აღნიშნა, რომ პროფესიული ალტერნატიული გაერთიანება, რომელიც შევქმნით, ილუზიაც კი არ არსებობდა. რომ შესაძლებელი იქნებოდა 50 ადამიანის მიყვანა იუსტიციის სახლში. დღეს ლელას უყვებოდი ამ ამბავს. მაგრამ თქვი რომ უცადოდ, მე ვფიქრობ რომ შესაძლებელია და 80 ადამიანი მივიყვანეთ იუსტიციის სახლში სამჯერ. და იქ კიდე 1000 ნიუანსი იყო ისეთი, რომ მესტიაში თამნაგაზდელიანს ამ ისეთი პერიპეტები იყო, არ უნდა მისულიყო იუსტიციის სახლში, მაგრამ იმდენად სოლიდარული, ბებო გარდაიცვალა, იმდენად სოლიდარული იყო ამ ამბავში, რომ გადაუხვია მივიდა იუსტიციის სახლში. ასევე მაგდა მარუაშვილი კუვეითიდან, ავიც ძალიან დიდი ბატალიები გავიარეთ, ცალ-ცალკე რომ მოყვეთ, ალბათ ყველაფერი ეს შექმნა სოლიდარობა. ყველაფერი შექმნა იმანო, შესაძლოა ერთმა ადამიანმა შედეგი დადოს, თუმცა უფრო მოკლე გზა ალბათ წარმატებისკენ, რომ უფრო მეტად სოლიდარულები ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, რაც უფრო ბევრი ვიქნებით და არ შეგვეშინდება, უფრო დიდ შედეგზე გავალთ. და პირველი, როცა მეკითხებიან ჩემი მეგობრები, თანამშრომლები, რომ აი რა ვქნათ, აი ეხლა რა ვქნათ, ხო? აი ეხლა ვქნათ და აქამდეც უნდა გვექნათ, რომ უფრო მეტი ნდობა ერთმანეთის მიმართ, უფრო მეტი მხარდაჭერა და ვფიქრობ, რომ ვერსად, ვერაზროს, ვერცერთი დამსაქმებელი, ვერცერთი ხემძღვანელი ვერაზროს ვერ მოახერხებს იმას, რომ რომელიმეს თავიდან თმა ჩამოვარდეს. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ იმ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, რომ ის გარკვეული სოლიდარობა, რაც შევქმნით, საკმარისი არ აღმოჩნდა და საპირწონე არ აღმოჩნდა მაუწყებლის დირექტორისთვის, რომ გაჩერებულიყო, რომ ეთქვა, რომ მე მეტი ძალა არ ყოფნის, იმიტომ წინააღმდეგობა დიდია. სამწუხაროდ მას გონია, რომ იმდენი წინააღმდეგობა არ აქვს,
რომ რაღაცა ნაბიჯების, რომელ ნაბიჯებსაც მე ფიქრობ, რომ არასოდეს დგას, შეეშინეს. ამიტომ თუ ირწმუნებთ, თუ ვირწმუნებთ მეგარედან, უკვე თქვენ შიგნიდან, ჩვენ ფიქრობ, რომ კიდევ უფრო დიდ შედეგებს მივაღწევთ სოლიდარობის ხარჯზე. და ლელა, რამდენიმე სიტყვით შეიძლება დრო ძალიან ცოტა გვაქვს და შევაჯამოთ ჩვენს გადაცემას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოების ყველა წევრს გვაქვს ვალდებულება და პასუხისმგებლობა იმისა, რომ ვიბრძოლოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეისთვის, ვიბრძოლოთ დამოუკიდებელი მაუწყებლისთვის, მიუკერძოებელი მაუწყებლისთვის, რომელიც იქნება საზოგადოების ყველაზე მოწყვლადი ფენის სადარაჯოზე და მათი ინტერესების გასაშუქებლად. მე როგორც ერთ-ერთი რიგითი ადამიანი მიგულეთ თქვენს გვერდით და ბოლომდე ვიქნები თქვენთან ერთად სამწუხაროდ. მადლობა. მადლობა ლელა. მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი მურვანიძე, გადაცემა ჰეშთეგის ავტორი, მოწყობის ყოფილი თანამშრომელი და ლელა გვიშიანი, EMC-ის იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.